Aversi Zarmogitkent Samedicino Radio Gwerts Imedis Klinika Sergo Kobalavastan ertat Aversi Gisurobt Jamrtvelobas da Sulier Simshvides da Sulier Simshvides Aversi Imedis Kliniki sponsori მოგესალმებით მეგობრებო, იმედის კლინიკა იწყებს მუშაობას რადიო იმედის არხზე. გადაცემა, რომელსაც ჩვენ ავერსის კლინიკასთან ერთად ვამზადებთ, ჩაბათი დღეა, აქედან გამომდინარე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვიმუშავებთ. შეგახსენებთ, რომ გამუშვება სერგო კობალავა უძღვები. უახლოესი ნახევარი საათის განმავლობაში ონკოლოგიურ საკითხზე გავამახვილებთ ყურადღებას, რა იქნება თემა, ვინ იქნება ჩვენი სტუმარი, ამას რამდენიმე წუთში აუცილებლად გეტყვით. ტელეფონების ნომრებს შეგახსენებთ იმისთვის, თუ დაგებადათ სურვილი პირდაპირ ეთერში თემიდან გამომდინარე დასვათ კითხვა 2-92-11-99 და ამასთან ერთად შეგიძლიათ გამოაგზავნოთ შეკითხვები მოკლე ტექსტური შეტყობინებების სახით და იმედის კლინიკის ფეისბუქის გვერდზე. ჩვენ კი რამდენიმე წამში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. Maș megobrebo dges chven stomari gveqoleba Aversis klinikis onkologi batoni Vano Kiladze, kholo saubris tema gakhlot kimioterapia. Ra roli menicheba kimioterapia zogadat onkologiuri patsientebis mkurnalobashi. Ras unda akmoqopilebdes ra standardebs tanamedro kimioterapiuli sashvaleba. Rodis inishneba kimioterapia, misi danishnuleba, misi kimioterapiuli mkurnalobis efekturoba da shesabamisat kriteriumebi, mosalodneli gartulebebi, rats zalyan bevro maitsis tu ra gartulebebtan aris asotsirebuli kimio терапия да, ратма онда, рчевები იმ პაციენტებისთვის, ვისაც დანიშნული აქვს ქიმიოთერაპიული მკურნალობა. მე ბატონ ვანოს მიესალმები, მადლობას გადავხდით მოგზაურობისთვის, გამარჯობა. ვანო, ქიმიოთერაპია ზოგადად სამედიცინო განმარტება და როგორც ვიცი, ქიმიოთერაპია მხოლოდ და მხოლოდ არ გამოიყენება ონკოლოგიაში, გამოიყენება სხვადასხვა დარგებში, თუმცა აი ონკოლოგიაში რა მნიშვნელობა აქვს ქიმიოთერაპიას და განმარტო ზოგადად მკურნალობის ეს საშუალება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ქიმიოთერაპია თანამედროვე ონკოლოგიის განუყოფელი ნაწილია. ეს არის ერთ-ერთი მკურნალობის მეთოდი, რომელიც ძალიან ფართოდ გამოიყენება ონკოლოგიაში. Ქიმიოთერაპია ეს არის, როდესაც მკურნალობა ხდება სიმსივნის საწინააღმდეგო ქიმიოპრეპარატებით. Არსებობს ჯგუფი ქიმიოპრეპარატებისა, რომელიც შემდგომ იყოფა ძალიან ბევრ ჯგუფად და ამ ყველაფრის ერთობლიობას ეწოდება თანამედროვე გაგებით ქიმიოთერაპია. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან აქტუალური არის ეს საკითხი და ძალიან ბევრი პაციენტი არის ფილოსოფიაში უკვე, უფრო და უფრო იხვეწება თანამედროვე ქიმიოთერაპია და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო თემა არის, იმიტომ რომ უამრავი შეკითხვა არსებობს ამ თემის გარშემო, როგორც პაციენტების, ასევე მათი ახლობლების მხრიდან. პირველი და უმთავრესი სტიგმა და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. ზოგადად ონკოლოგიის სტიგმა არსებობს მოსახლეობაში, თუმცა კონკრეტულად ქიმიოთერაპიას რაც შეეხება, ძალიან ხშირად გადავაწყდი სიტუაციას, როდესაც პაციენტი და ან მისი ახლობელი, რომელიც გაიგებს ონკოლოგისგან, რომ პაციენტს ესაჭიროება ქიმიოთერაპია, ეს მისი ახსნით ნიშნავს იმას, რომ პაციენტი უკვე გადადებულია. ნამდვილად ასეა თუ არა და ინიშნება თუ არა ქიმიოთერაპია მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი არის ინოპერაბელური, ანუ ოპერაციის ჩატარება მასთან წარმოუდგენელია და მისი სიცოცხლის პროგნოზი არის ბევრად უფრო ცუდი. სხვათაშორის ძალიან ხშირად ისმის ეს შეკითხვა და ეს არასწორი შეხედულება არის. დღეს უკვე 21 საუკუნეში აბსოლუტურად სხვა ტაქტიკა არის, სხვა გეგმები არის, სხვა მიზნები არსებობს მკურნალობის. რა თქმა უნდა, პაციენტს, რომელსაც ქიმიოთერაპიას იტარებს, ასეთი პაციენტი არანაირად არ არის განწირული. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არანაირი სხვა საშუალება არ არსებობს. პირიქით, ეს ნიშნავს იმას, რომ თანამედროვე ონკოლოგია გულისხმობს სხვადასხვა სახის მკურნალობებს და კომპლექსური მკურნალობის ერთ-ერთი ძირითადი სახე არის ქიმიოთერაპია. ეს არსებობდა წლების განმავლობაში, საბჭოთა კავშირის პერიოდში არსებობდა ასეთი შეხედულება, რომელიც საბწუხაროდ დღემდე დარჩა. თუმცა ეს არასწორი შეხედულება არის. ჩვენებები, მოდით ზოგადად დავასახელოთ, რა არის ონკოლოგიაში ქიმიოთერაპიის ჩვენება. საერთოდ ონკოლოგიაში აი ძალიან რთო ესეთი საკითხი არის, ბევრი შეიძლება ამის შესახებ ვისაუბრო, მაგრამ შევეცდები მოკლედ გაგცეთ პასუხი, რაც ჩვენერთვის საინტერესო იქნება. პირველ რიგში ეს არის ჩვენება, როდესაც არის თვითონ ქიმიოთერაპია,
metastazuri დაზიანების და დაავადების დროს, მეორე ჩვენება ეს არის როდესაც ხდება პოსტოპერაციულად, მესამე ჩვენება არის როდესაც ხდება პრეოპერაციულად, ანუ ან სხიური თერაპიის წინ, ან ოპერაციის წინ და მეოთხე ეს არის როდესაც უშუალოდ ქიმიო პრეპარატი შედის ორგანოში ან ზონაში, რომელიც არის დაზიანებული. Ანუ ჩვენებები არის სხვადასხვა, აბსოლუტურად სხვადასხვა დანიშნულები და ასე და ასე შემდგომ. Საერთოდ მოკლედ საინტერესო იქნება ალბათ რომ ვთქვა ქიმიოთერაპიის განვითარება ეს პრეპარატები და მათი ერთ-ერთი ჯგუფი აღმოაჩინეს ჯერ კიდევ გასული საუკუნის დასაწყისში როდესაც აღმოჩნდა რომ ექსპერიმენტების საფუძველზე პრეპარატები მოქმედებდნენ ძვლის ტვინზე სუპირველად გამოყენებული იქნა ეს ლიმფოპროლიფერაციული დაავადებების დროს ჰემატოლოგიაში და აღმოჩნდა რომ ეს პრეპარატები აჩერებენ ამ ძვლის ტვინის სიმსივნეებს აქედან გამომდინარე ეს აქტიური იყო და დაიწყო უკვე თანდათან ამ დარგის განვითარება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო ამ ქიმიოთერაპიის განვითარების დროს რომ ყოფილიყო ჩართული პაციენტები თავიდან რა თქმა უნდა ეს იყო წარმოუდგენელი და ძალიან ცოტა ერთვებოდა ასეთ კვლევებში ეხლა უკვე თანდათან უფრო და უფრო დაიხვეწა ყველაფერი და უამრავი ჯგუფი არსებობს უამრავი პრეპარატი არსებობს რომლებიც ძალიან აქტიური არის და რაც შეეხება სუთავიდან როდესაც დაიწყეს ლიმფოპროლიფერაციულ დაავადებების მკურნალობა დღესდღეობით მათი უმრავლესობა ქიმიოთერაპიით მხოლოდ და მხოლოდ ქიმიოთერაპიითაც კი თლიანად იკურნება. ანუ მას შემდეგ გავიდა ძალიან ბევრი დრო. შეიცვალა ქიმიოთერაპიული საშუალებები და მოთხოვნები ამ პრეპარატების მიმართ. ზოგადად თანამედროვე ქიმიოთერაპიული პრეპარატი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს? Თანამედროვე საერთოდ ნებისმიერი მედიკამენტი სხვადასხვა ხაზს გავს, მაგრამ ნებისმიერი მედიკამენტი რომელიც ადამიანზე გამოიყენება გაივლის სხვადასხვა კლინიკურ კვლევას და სხვადასხვა კლინიკურ ფაზას. აუცილებელია რომ გაიაროს 4 ფაზა 0 1 2 3. აქედან გამომდინარე ეს პრეპარატები ყველა არის გამოცდილი რომელიც გამოიყენება და ისინი არიან ეფექტურები. ეფექტურობა გულისხმობს იმაში რომ მაქსიმალურად მაღალი დოზა არის იმისათვის რომ პაციენტმა გადაიტანოს, ანუ ტოლერანტობა იყოს მაქსიმალური, მეორე ის მომენტი რომ ის იყოს ეფექტური და მესამე რომ მოახდინოს სასურველი ეფექტი და კომბინაციაში თქვათ დაეხმაროს იგივე მაგალითად სხეული თერაპიის მაგალითად და უფრო გააზარდოს სხეული თერაპიის მოქმედების ეფექტი ასევე კომბინაციაში იმოქმედოს ზუსტად იმ უჯრედებზე და ეს ყველა პრეპარატი რომელიც დღესდღეობით გამოიყენება ეს არის უკვე წლების განმავლობაში ამ ფაზების კვლევის შედეგად მიღებული ძალიან ეფექტური მედიკამენტები. უბრალოდ საჭიროა მათი სწორად შერჩევა. თუმცა დამეთანხმებით ალბათ რომ ქიმიოთერაპიული საშუალებები ალბათ ფარმაკოლოგიაში ერთ-ერთი ის იმ ჯგუფის პრეპარატებია რომლებსაც პრაქტიკულად ყველა პაციენტში ახასიათებს გვერდითი მოვლენა და ზოგჯერ საკმაოდ მძიმედ გამოვლენილიც კი. Ანუ საკმაოდ ტოქსიურია ეს პრეპარატები ორგანიზმისთვის, ალბათ სწორი დოზის შერჩევის შემთხვევაშიც. პრაქტიკულად მე არ მინახავს პაციენტი, ვინც იმყოფება ქიმიოთერაპიაზე და მათ არ აქვთ რაიმე გვერდითი მოვლენა. რატომ არის ასეთი ტოქსიური ეს პრეპარატი ადამიანის ორგანიზმისთვის? ქიმიო პრეპარატები საერთოდ მოქმედებს იმ უჯრედებზე ორგანიზმში, რომლებსაც ახასიათებს სტრაფი ზრდა, სტრაფი დაყოფა და ასე შემდგომ. Normalul organismului este listuinii romelic, gamo imușaueps, am bati organoebi, asta e cu atât romelic, gamo imușaueps, hemoglobin leicot, te-ai da se da se șem drum. Da, ეს არის თქვა იგივე თმები, რომლებიც ფოლიკულები მუდმივად წიფდება და შემდგომ, ანუ ის იმ უჯრედებზე მოქმედებს, რომლებიც სტრაფად იყოფა. პირველ რიგში ეს არის დაავადებულ პაციენტში ონკოლოგიური უჯრედები, ანუ სიმსივნური უჯრედები, რომლებსაც ახასიათებს სტრაფი დაყოფა, სტრაფი ზრდა და ასე და ასე შემდგომ და როდესაც აი ამ უჯრედებზე მოქმედებს, რომლებსაც ახასიათებს ონკოლოგიური სტრაფი განვითარება ასევე მოქმედებს იმ უჯრედებზე, რომლებიც ჯანმრთელია და რომლებიც სწრაფად ვითარდება, როგორც არის ძვლის ტვინი, როგორც არის თქვა იგივე თმის ფოლიკულები, ხშირად ისმის ხოლმე ეგეთ შეკითხვა, რატო აცვენს თმას და ასე და ასე შემდგომ. ანუ პრეპარატი, რომელიც მოქმედებს სიმსივნურ უჯრედებზე, ის მოქმედებს ძვლის ტვინზე, იწვევს გართულებებს, როგორც არის თქვა ჰემოგლობინის დავარდნა, ანემიას, რასაც ძახიან ლეიკოციტები, ნეიტროფილების დავარდნა და ასე და ასე შემდგომ, იგივე ღებინების ცენტრზე მოქმედებს და ასე და ასე შემდგომ, მაგრამ ეს არის ყველაფერი, ასე თქვათ,
გარდამავალი და შეიძლება მისი კორექცია, კორეგირებადი. Ამას ჭირდება არჩევა ზუსტად დოზის განსაზღვრა, შემცირება, როგორ რანაირად და ასე და ასე შემო ეს ანუ ერთგვარი სასწორის მექანიზმი ამ შემთხვევაში. ჩვენ ვირჩევთ თვალს ხუჭავთ და დავუშვათ იგივეს ვაკორეგირებთ იმ გვერდით მოვლენებს, რასაც იწვევს ქიმიოთერაპიული პრეპარატი, მაგრამ მეორე მხრივ სასწორის მეორე მხარეს დგას ის, რომ ის აზიანებს სიმსივნურ უჯრედებს და ხელს უწყობს მათ განადგურებას. Აუცილებელი არის ეს ფაქტი, ამ ფაქტორის გათვალისწინება და როგორც წესი ჩვენ როდესაც ვიწყებთ ქიმიოთერაპიას და ქიმიოთერაპიის შემდგომ ვიცით უკვე რას უნდა ვებრძოლოთ, რა მექანიზმით უნდა ვებრძოლოთ იმ გვერდით მეეფექტებს და იწყება ამის პროფილაქტიკა თავისთავად, რომელიც აუცილებელია. ჩვენ რჩევებზე თუ როგორ უნდა მოიქცეს პაციენტი, ვინც იმყოფება ქიმიოთერაპიაზე, ამ რჩევებზე გაცემის ბოლოს აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას, მე ყველა შეგახსენებთ, საუბრობთ საკითხზე ქიმიოთერაპია ონკოლოგიაში, ავერსის კლინიკის ონკოლოგი ბატონი ვანო კილაძეა ჩვენი სტუმარი, დროებით შევისვენო და შემდგომ განვაგრძოთ გადაცემა. Imedis Klinika, Sergo Kobalavas Tenurten. გრძელდება მეგობრებო იმედის კლინიკა, ჩვენი საუბრის თემა ქიმიოთერაპია გახლავთ, ბატონი ვანო კილაძეა ჩვენი სტუმარი. ბატონო, ჩვენ რამდენიმე მკითხვას მივხედოთ, რომელიც Facebook-ის საშუალებით იყო მოსული. რატომ პრინციპში ამ კითხვაზე პასუხი გავეცით, მაგრამ აინც გამომეორდები, რატომ ცვივა ადამიანს თმა ქიმიოთერაპიის დროს, აინტერესებს რადიო მსმენელს. თვითონ ფოლიკულები ზიანდება, ეს არის უჯრედები, რომლებიც ანუ თმის უჯრედები და როგორც აღნიშნეთ, ქიმიოპრეპარატები მოქმედებენ ორგანიზმში ყველა იმ უჯრედზე, რომლებიც სწრაფად, ასე ვთქვათ, პროლიფერირებს, ანუ სწრაფად იყოფა, სწრაფად წარმოიქმნება ახალი და ასე და ასე შემდგომ და როდესაც მოქმედებს არა ჯანსაღ, ანუ კიბოს უჯრედებზე ქიმიოპრეპარატი, მოქმედებს ასევე ჯანსაღ უჯრედებზე, როგორც არის პირველ რიგში ძვლის ტვინი და თმის ფოლიკულები და აქედან გამომდინარე ცვივა. თუმცა უმთავრეს შემთხვევაში ხდება ეგ. არის ზოგიერთი ქიმიოპრეპარატი, რომელიც ფოლიკულებზე არ მოქმედებს. ეს გარდამავალია. ანუ თმის ეს არის, ეს არის ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ 100%-ით გარდამავალი. აი ყველა ვარიანტი ჯერ არ ქონია ეგეთ შემთხვევა, რომ შემდგომ უკვე ქიმიოთერაპიის დასრულების შემდგომ არ ამოსულოდეთ თმა. კითხვა ასეთი, მართალია რომ თუ პაციენტს ქიმიოთერაპია ეწყება, ის უკვე განწირულია? რა თქმა უნდა, არა. ეს არის ძალიან ცდარი შეხედულება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, გასული საუკუნის შუა პერიოდიდან პერიოდის შეხედულება არის და იმის შემდგომ ძალიან ბევრი რამ გავიდა. დღესდღეობით ზოგიერთ სიმსივნეებს დროს პირველ სტადიაშიც კი კეთდება ქიმიოთერაპია, რომელსაც საჭიროებს პაციენტი მისათვის, რომ სრულიად განიკურნოს. ანუ ქიმიოთერაპია თუ ეწყება პაციენტს, ის რა თქმა უნდა განწირული არ არის. ეს არის ერთ-ერთი მეთოდი კომპლექსურ მკურნალობაში. არსებობს ონკოლოგიაში ისეთი დაავადებები, რომელთა მკურნალობა მხოლოდ ქიმიოთერაპიას ეყრდნობა და ამ შემთხვევაში შედეგი არის საკმაოდ კარგი. კი, ძალიან ბევრი არის ესეთი დაავადება, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ქიმიოთერაპიით შეიძლება მორჩეს. პირველ რიგში ეს არის ჰემატოლოგიური სიმსივნეები, რომლებიც კი, იგივე ლიმფოპროლიფერაციული დაავადებები, ლიმფომები, თქვათ, არახოჭკინი, ხოჭკინი და ასე შემდგომ, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ქიმიოთერაპიით შესაძლებელია, რომ პაციენტის საერთოდ განიკურნოს ან მიღწეულ იქნას ხანგრძლივი რემისია. კითხვა ასეთი, მქონდა ძუძუს კიბო, გავიკეთე ოპერაცია, მითხრეს წარმატებული იყო, თუმცა მერე მაინც დამიწყეს ქიმია. რატომ დაიწყეს ქიმია თუ ოპერაცია იყო წარმატებული? თქვენ შემთხვევაში, ესე იგი, როგორც ვთქვი, ქალბატონი არის, ეს კეთდება ადივანტური ქიმიოთერაპია. ანუ ამას ნიშნავს, ეს ნიშნავს პოსტოპერაციული ქიმიოთერაპია. პოსტოპერაციული ქიმიოთერაპია უმთავრესად ჭირდება ყველა პაციენტს, ფაქტიურად ძალიან იშვიათი გამონაკლისის გარდა. ოპერაცია წარმატებით ჩატარდებოდა, უბრალოდ ოპერაციის შემდგომ ქიმიოთერაპიით უკვე ებრძვიან იმ უხილავ უჯრედებს, რომელიც შესაძლოა გაგიდებ ხაზს გაუსვა იყოს ორგანიზმში და რომ მოხდეს მათი, ასე ვთქვათ, ლიკვიდაცია. ფილტვის კიბოს გამო დანიშნულია ქიმიის 4 კურსი, 2 უკვე გაკეთებულია და პაციენტმა ძალიან ცუდად გადაიტანა. რა მოხდება თუ არ გავაგრძელებთ ქიმიოთერაპია? რა თქმა უნდა, არასწორი იქნება ჩემი მხრიდან ახლა რომ აქ ამ შეკითხვას გავცე პასუხი, რომ შეწყვიტე ქიმიოთერაპია ან გააგრძელებთ. რა თქმა უნდა, ეს უნდა გადაწყვიტოს პაციენტმა თავის ექიმთან ერთად, მაგრამ მე მოგახსენებთ, რომ თუ კი დანიშნული არის თქვათ 4 კურსი, საჭირო არის რომ მაქსიმალურად ყველანაირი ხონე იხმაროთ ექიმთან ერთად, თქვენს ექიმთან ერთად, რომ
ჩაატაროთ მკურნალობა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მკურნალობასთან ერთად ბევრად უფრო კარგი არის შედეგი, ვიდრე მკურნალობის გარეშე. Ანუ მკურნალობის შეწყვეტა ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად ხართ ჰაერის იმედზე, თუ როგორ თქვა. Ანუ აუცილებელი არის, რომ გადაწყვიტოს ეს საკუთარ ექიმთან ერთად. Da, bolo kitkva am etapze, kimis gamo pacients gan uvitarda sizgldena es aris tu ara tsamlis arasori sherchevis shedegi. Es ratkmaunda ar ari ase, tsamlis stori sherchevis dros khshirat vitardeba sizgldenebi, radganats kimio preparatebi mokmedebs, rogorc tviton sizgbat ksovilebze, aseve kuchnatlavis traktis lovrtsovan garse. Აღიზიანებს მას და ასევე იწვევს ძალიან სერიოზულ პრობლემებს, რომელსაც ჰქვია თრომბოციტოპენია. Ამ შემთხვევაში ნებისმიერ პაციენტ შეიძლება განუვითარდეს ასეთი რამ, რასაც ჰქვია სისხლდენა, დაწყებული ცხვირიდან დამთავრებული ნებისმიერი ორგანოდან. Ამიტომ ეს არ არის დამოკიდებული წამლის არასწორ შერჩევაზე, ეს არის ძალიან ინდივიდუალური. Ანუ პაციენტთა უმრავლესობას არ აქვს ეს პრობლემა, მაგრამ ზოგიერთს აქვს და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა. ეს არის ქიმიოთერაპიის გვერდითი მოვლენა. Რაზეა დამოკიდებული ქიმიოთერაპიის ეფექტურობა ამ შემთხვევაში და როგორ აფასებს ონკოლოგია ეფექტურად იყო თუ არა შერჩეული ქიმიოთერაპიის პრეპარატების დოზირება და მიღებულია თუ არა ის შედეგი, რა შედეგსაც იზელოთ? დღესდღეობით ახო მარ არის უკაცრავად გაწყვეტილი საუბარს, ახო მარ არის ყოველთვის საუბარი ამაზე, რომ პაციენტი სრულყოფილად განიკურნება ონკოლოგიური დაავადებისგან. ესე იგი, დღესდღეობით თანამედროვე ონკოლოგია მთელს დედამიწაზე არის მაქსიმალურად არასუბიექტური. არასუბიექტური იმას ნიშნავს, რომ ანუ აი ქიმი თვითონ არ ამბობს, რომ აი მოდი ესე გავაკეთოთ, ესე გავაკეთოთ, ესე გავაკეთოთ, მე ამას ვფიქრობ, მე ამას ვფიქრობ, მე ამას ვფიქრობ. არსებობს მკურნალობის პროტოკოლები და არსებობს ქიმიოთერაპიის სქემები, რომლებიც სხვადასხვა დაავადებების დროს არის ეფექტური და ამას აქვს მრავალწლიანი გამოცდილება, შემდგომ უკვე მთელი მსოფლიო ჯერდება და ვთქვათ ძალიან მარტივად რო იყოს, ვთქვათ აი ზუზუს კიბოს დროს გამოიყენება ეს სქემა, ეს სქემა, ეს სქემა და ეს სქემა, ვთქვათ ან ვთქვათ სათესლე ჯირკვლის კიბოს დროს გამოიყენება მხოლოდ მხოლოდ ეს სქემა და არა სხვა. ანუ პირველ ხაზში უნდა ჩატარდეს ეს და ამის მიხედვით უკვე არჩევს ექიმი და უკვე იწყება მკურნალობა. ანუ ეფექტური უნდა იყოს, რადგანაც უნდა იყოს რა თქმა უნდა აი ამ პრეპარატებიდან, ამ სქემებიდან, რომელიც სოფლიოში მოწოდებულია. სქემები შემოწმებულია გარკვეული კვლევებით და ეს არის 100,000-ობით პაციენტზე გამოცდილი, როდესაც შედარდება ვთქვათ ერთი სქემა მეორე სქემასთან, პაციენტა ძალიან დიდ ჯგუფში და ეს წლების განმავლობაში მუდმივად მიმდინარეობს მთელ დედამიწაზე და წამყვან ონკოლოგიურ ცენტრებში. ამის შემდგომ უკვე მკურნალობის ეფექტის შეფასება ხდება სხვადასხვა რადიოლოგიური მონაცემებით. ანუ ძალიან მარტივად რო აგიხსნათ, თქვათ იღებს კომპიუტერულ ტომოგრაფიას აი ეს პაციენტი, რომელსაც ფილტვის კიბო აქვს დადგენილი მკურნალობის დაწყებამდე, შემდგომ უკვე ექიმი ურჩევს სქემას, იწყებს ამ ქიმიოთერაპიას და შვალეთში ან დასრულების შემდგომ ისევ გადაიღებს კომპიუტერულ ტომოგრაფიას და შედარდება მკურნალობის დაწყებამდე როგორი იყო და მკურნალობის ბოლოს როგორი არის. არის ისეთი შემთხვევები, როდესაც სქემა, რომელიც გამოიყენება და არის ეფექტური ვიღაც კონკრეტულ პაციენტზე არ იყოს, ანუ მის მიმართ იყოს ასე ვთქვათ რეზიდენტული ეს სიმსივნე. როდესაც ამბობენ ვთქვათ, რომ აი ვთქვათ იგივე საკვარცხლის სიმსივნეების დროს ეს სქემა არის პაციენტთა 90%-ში ძალიან ეფექტური, ხო? არსებობს ის 10%, რომელზეც ეს სქემა არ მუშაობს. აქედან გამომდინარე ეფექტის შეფასება ხდება და თქვათ შემდგომ უკვე თუ ეფექტური არის, უკვე სხვა საკითხი არის, როდესაც უკვე არ არის ეფექტური, ანუ პროგრესირება წავიდა, უკვე იცვლება ეს სქემა. Da, ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საყურადღებო მომენტი. Და ბოლოს ჩვენ ახლობით 2 წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის დასრულებამდე, რჩევები რას მიაწვდით, რა რჩევებს მიაწვდით იმ პაციენტებს, ვინც ქიმიოთერაპიაზე იმყოფება? პირველ რიგში ალბათ იმ გვერდითი მოვლენების მართვის მიზნით რა უნდა გააკეთოს პაციენტმა თავისი მხრიდან, რომ მაქსიმალურად დაიციოს ამ გვერდითი მოვლენების განვითარების რისკმა, მათმა კლინიკურმა გამოვლინებამ, იმიტომ რომ დამეთანხმებით ძალიან აწუხებს ყველა პაციენტს. ფაქტიურად ყველა პაციენტს ყველა ექიმი უნიშნავს პროფილაქტიკურ სხვადასხვა ღონისძიებებს, რომელიც პაციენტმა უნდა ჩაიტაროს ქიმიოთერაპიის შემდგომ. ამიტომ ყველას ურჩევს გაიგოს ეს, რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად
ასევე კონტროლი სისხლის ანალიზების სხვადასხვა ჰემატოლოგიური მაჩვენებლების აუცილებელი არის. Anu, ქიმიოთერაპიის შემდგომ ვარ კარგად კარგად ვცნობ თავს, ეს იმას არნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, მიუშვათ დაავადება. Არავით ამ შემთხვევაში უნდა შევასრულოთ ყველაფერი ძალიან კაფიოთ, როგორც ექიმის მიერ იქნება დანიშნული და ამ შემთხვევაში ქიმიოთერაპიის ეფექტები ფაქტიურად გაუტოლდება ნულს. Modit kidev ertkhel gausvat khazi imas sisqlis aerto analizis chem saubropit amaze ert-erti qolaze khshiri gartuleba rats aris es aris zemokmedeba sizgumbat sistemaze da es ar aris kholdam kholot ragats ekimis gansakutrebuli motkhona es aris autsilebeli motkhona patsientebis khridan ro regularulad sheamotsmon igive sisqlis aerto analizis da regularulad gaaketonis kontroli tavis sakutari mdgomareobis rats ekima daunishna Pacientii spun că nu am mai bine gărește, albați se efecti răzicoșaubari, arică nu am mai să urmărim tema de chimioterapie, oncologie și aversis clinicii oncologii, bătoni vânu. Am cât să văd bătoni vânu kilaze, îi coșuni stomari, marlovas gata gătit morzane vistui, de să interesat să urmăriștuis, mai imi de băș oncologii urtema stușe, chibiti să vikne bătoni stomari. Madlob, că am ida vasulod greunele gămușe, bănașondis. Aversi, gisurăbt ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Aversi, imedis clinicii sponsorii.